კიდევ ერთი შვილმკვდარი დედა, რომელსაც სააკაშვილთან შეხვედრა აუკრძალეს. ზუგდიდიდან თბილისში ფეხით ჩამოსულ ქეთევან გადელიას საპატრულო პოლიციამ პრეზიდენტის რეზიდენცია ძალის გამოყენებით დაატოვებინა. დედა, რომლის შვილი 9 თვის წინ საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა, ფეხით 6 დღიანი მსვლელობისა და 4 დღიანი მჯდომარე აქციის შემდეგ სამეგრელოში იძულებით დააბრუნეს. ეს უმწეო ქალებთან სასტიკი მოპყრობის პირველი შემთხვევა არ არის. ამ ფაქტმა უფლებადამცველებს ერთი თვის წინ მომხდარი ინციდენტიც გაახსენა სარდაფში გამოკეტილი რეზო წყაბელია, რომელიც პრეზიდენტთან მხოლოდ იმიტომ არ მიუშვეს, რომ ის სააკაშვილთან საკუთარ პრობლემებზე საუბარს აპირებდა. ქეთევან გადელია პრეზიდენტის რეზიდენციასთან 4 დღის განმავლობაში იჯდა და შვილის მკვლელობის გამოძიების თხოვნით სააკაშვილთან შეხვედრას ითხოვდა. გვიანღამით გადელია საპატრულო პოლიციის 30-მდე თანამშრომელმა მიაკითხა ძალის გამოყენებით. ქალიშვილთან ერთად პატრულის მანქანაში ჩასვა და ზუგდიდში წაიყვანა. და მესიან ერთი 25-30 პატრული იყო. და მითხრეს თავის კამერით, მითხრეს, რომ აქ უკანონოდ ზიხარო პრეზიდენტი წინო და უნდა აგიყვანოთ და წაგიყვანოთ სახლში. მე უარი უთხარი, მაგრამ მომკიდეს ხელი. აი ჩემი სურათი, ბავშვის სურათი რანაირია, გამიტეხეს, გამინადგურეს. ქეთევან გადელიას იძულებით წაყვანიდან რამდენიმე საათში პრეზიდენტის რეზიდენციასთან მისი რძალი, საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის მეუღლე მივიდა. ჩემი დედა მთელი ზმ ტელეფონი დაბლოკეს, იმიტომ რომ არ დაერეკა ვინმესთან, არ ვიცი რატო მოხდა ეს ყველაფერი და აი ესე წაიყვანეს. რა არის ხალხედო? გაშვები. გაშვები ხალხედო, კონტაქტი რა გაქვს? ერთი თვის წინ პრეზიდენტთან შესახვედრად მისული როზა წყაბელია, რომელიც სააკაშვილისთვის საკუთარ პრობლემებზე საუბარს აპირებდა, ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა ძალის გამოყენებით გაიყვანეს და სარდაფში ჩაკეტეს. მეორე დღეს დაზარალებულთან თავად სააკაშვილი მივიდა. ვინ ჩადგება ჩემსა და გაჭირებულ ადამიანს შორის, რომ ეს მოსულია იმისათვის, რომ მითხრას თავის გაჭირობა და იმ თქვენმა თანასოფლელებმა, პაულმა, რომელსაც მოგახალენ შეურაცხყოფა, უკვე დიდი ხანია პასუხი ვაგები. ეს იქნება გაკვეთილი ყველასათვის. უფლებადამცველები გადელიას უფლებების დარღვევაზე საუბრობენ და პრეზიდენტს როზა წყაბელიასთან გაკეთებულ იმ განცხადებას ახსენებენ, რომლის მიხედვით სააკაშვილსა და მოქალაქეს შორის ვერავინ ჩადგება. ეს ფაქტი არის ტესტი პრეზიდენტისთვის, რამდენადაც ის სიტყვები, რაც მან წინაფაქტთან დაკავშირებით გაიმორა, არის სიმართლე, დღეს გამოჩნდება, რა თქმა უნდა, რამდენად პრეზიდენტი თავის პირობას და თავის სიტყვებს ასრულებს. ქეთევან გადელია პრეზიდენტთან შეხვედრის მიზნით ზუგდიდიდან თბილისამდე 6 დღე ფეხით მოდიოდა. მისი შვილი ბადრი ტაბიძე 9 თვის წინ ათასავებმა საავადმყოფოში ნაცემი იპოვეს. ოჯახის მტკიცებით ტაბიძე პოლიციელმა სცემა. სამთვიანი მკურნალობის შემდეგ დაზარალებული მოულოდნელად გარდაიცვალა. საქმეზე გამოძიება ზუგდიდის პროკურატურა აწარმოებს. ქეთევან გადელია ახლა მჯდომარე საპროტესტო აქციის გამართვას სწორედ პროკურატურასთან გეგმავს.